Hașurșii se ahalțul decorație bidazienez, dam treulie centraluri nadius, mi-am debarit gantau se bolitovlis papa, irme bida angeloze, obridanaris camusului se ahalțul iluminație bida ganatebebis. Agnișnului decorație bis demontaji, hașuris merist armamat genep mauque muachtinez de scveri dangaidanez. Gergerobituțno biarham deni dauștebe biugeț matișegeteba. Აღნიშნული ილუმინაციები ქალაქის პარკში იყო დამონტაჟებული, იქ სადაც ნაძვის ხე ახლაც დგას. Სამწუხაროდ მოხდა მათი ვანდალური დაზიანება. Ილუმინაციების ნაწილი გასული წლიდან ჰქონდა, ნაწილი მიმდინარე წელს არის შეძენილი. Ცხადია, რომ ამაზე ბიუჯეტიდან თანხა დაიხარჯა. Უბრალოდ მე ზუსტად ზარალს ახლა ვერ ვამბობ, იმიტომ რომ ზუსტდება ეს, ასევე ვფიქრობ და იმედი გვაქვს რომ მოვახერხებთ და აღვადგენთ. Da, amis mi-credit vii mokmedept mere, gasul cels mtlianat 30.000 იყო დახარჯული ილუმინაციებზე, მიმდინარე წელს 79.700, თუმცა ეს არ არის, ყველა არ არის დაზიანებული თავისთავად ცხადი, ასე რომ ზუსტი თანხა თუ რა რაოდენობის ზარალი არის ამ წუთში დგინდება და ჩვენ იმედი გვაქვს რომ ასეთი რამ აღარ მოხდება, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ფოტოები მე თვითონაც ვნახე, ბავშვები როგორ იღებდნენ ფოტოებს უხაროდათ, თოვლის ბაბუასთან, ანგელოზებთან და უბრალოდ თვლი რომ ასეთი რამე არის დაუშვებელი.